მიზეზი ჩვენი შეხვედრის სიული გამოსასმები არ იქნება საზოგადოებისთვის. არც რთული მე მგონი, მაგრამ სადაც შუაში იოლსა და რთულს შორის. მეც პატვიცემული ხალხი შეგაწუხეთ შემდეგ თემაზე, რომ მე მაინც თვლი, რომ საკომუნიკაციო ენა საქართველოში ჩარჩა რომელიღაც წელს, ოღონ თარიღს ვერ ვასახელებ. ეს არ ეხება მხოლოდ საჯარო სექტორს, ჩვენ ბიზნეს პლატფორმა ვართ BMG და შესაბამისად მე ყველაზე მეტად ეს მაწუხებს და მიმაჩნია, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული შემოფერხებელია მათ შორის ბიზნესის განვითარებისა. ხშირად ვქენია შეხება ამ საკითხთან დაკავშირებით, ამბობ ახლა, რომ აი ცფათ მოვერგეთ მარკეტინგიც, პიარიც, როგორც ვეძახით ხოლმე, სიამდვილეში ესე არ ყოფილა. იმიტომ რომ ეს არ იყო გააზრებული, რას ნიშნავს საზოგადოებასთან ურთიერთობა, ხო? იმიტომ რომ აი ხა რასაც ვაკეთებ, ხო? აი ხარ მედიატორი საზოგადოებასთან და ჩვენ შორის. ეს არის თანაბარი პროცესი, უნდა გაიგოს მაყურებელმაც, რაზე ვსაუბრობთ ჩვენ და უნდა ვიყოთ ჩვენც ადეკვატურები, ხო, ამ პროცესთან მიმართებაში. მე მგონია, რომ სწორედ ეს დავკარგეთ, ამ ასე ვთქვათ, არასწორი მიდგომის გამო ვერ გავიაზრეთ, რას ნიშნავს საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი. სიტყვა PR-მაც, აი ძალიან ცუდად ხდება ხოლმე ყურში, იმიტომ რომ აი იყენებენ როგორც უნდა, აი რაღაც ცალანძღავი სიტყვა. შე შემთხვევაში არის ხოლმე რომ ტყვილთან ასე ცირებული, ან აი რეკლამას იკეთებ. არც ერთი ეს არ არის. თუ გავშიფრავთ ამ აბრევიატურას, არის ძალიან ისეთი კეთილი და მშვიდობის მოყვარე სიტყვა, არის ადამიანებთან ურთიერთობა. შესაბამისად, მე მგონია, რომ სწორედ ეს აცდენა არის მთავარი პრობლემა და ეს თავდაპირველად ავცდით ჩვენ, ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება. მე ვამბობ ესეთ რამეს, რომ თუ კი მე მაყურებინებენ სულ იაფასიან soap opera-ს, ანუ ესე იგი რაღაცა ტელესერიალებს, ხო, იაფასიანს. მაშინ ჩემი გემონება მიდის დაბლა და შემდეგი ჩემი მოთხოვნაც იაფასიანზე იქნება. და თუ კი ვიღაცა იტყვის, რომ საბაზრო ეკონომიკაში რაც უნდა ბაზარს, ის უნდა გადაიღო, მაშინ აქ უკვე პრობლემას ხედავ, იმიტომ რომ ხალხს უნდა ქვედა რაღაცა დაბალი. ხდებით, ანუ ვიღაცამ უნდა შეგნებულად უნდა გაკაჩოს ზემოთ. ამიტომ არ ვიცი მე პოლიტიკას დავაძალოთ. სადღაც უნდა იყოს სწავლება და სწავლება დაძალების გარეშე. თუ კი მასწავლებელი კლასში შევა და სკოლის მოწაფეებს ეტყვის, რომ რასაც თქვენ მეტყვით, მე იმას ვილაპარაკებო, მაშინ იქ მოხდება დეგრადაცია. აქ ეს დილემა შემოდის, იმიტომ რომ შენ შეიძლება ძალიან დაშორებული იყო შენი იდეები და დარწმუნებული იყო შინაგანად, როგორც ანდროს, რომ შენი ქვეყნის მომავლისთვის ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ ეს ამ ეტაპზე საზოგადოების დიდი ნაწილისთვის არათუ მიუღებელი, გაუგებარიც, ხო? ანუ აი რადიოს სიხშირები რო წარმოვიდგინოთ, ხო, შენ შეიძლება ძალიან კარგ რაღაცას ამბობდე რომელიღაც რადიოს სიხშირეზე და შენი საზოგადოების დიდი ნაწილი სხვა სიხშირეზე იყოს მომართული, უბრალოდ აცდებით ერთმანეთს. ვერაფერს ვერ მიაღწია. ამიტომ აი კარგი პოლიტიკური ლიდერი, ძლიერი პოლიტიკური ლიდერი არის სწორედ ის ადამიანი, რომელიც ერთის მხრივ არ შორდება იმ ძირებს და ყოველთვის ახსოვს რა არის მისი მთავარი დანიშნულება, მისია, თუნდაც ისტორიული ამ საზოგადოების პოლიტიკურ განვითარებაში, მაგრამ ამავე დროს ახერხებს იმ მოლოდინების დაკმაყოფილებასაც, რომელიც აქვს საზოგადოებას, საიმისოდ, რომ ნდობა დაიმსახუროს იმ ეტაპზე და ნაბიჯ-ნაბიჯ ნელ-ნელა მიაწოდოს, აღზარდოს, მასთან ერთად გაიზარდოს და მიიყვანოს იმ წერტილამდე. სხვადასხვა სიხშირე შეიძლება იყოს ჩვენი საუბრის ენა და მსმენელის ენა. ეს შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი გამოწვეული იყოს იმითი, რომ თანამედროვე ბიზნეს კონცეფციები არის ბევრი, რაც ჩვენ ქართულად პირდაპირ ვერ თარგმნით. მაგალითად, კურსი, რომელიც ჩვენ ახსენე, რომელსაც ვაკეთებ, დავთარგმნით ენის სიტულის გამო. ვერ თარგმნით ენის სხვადასხვა სიხშირების გამო. ქართული ენა არ არის ინდოევროპული წარმოშობის ენა, იბერიულ-კავკასიურია და მოკლედ საერთოდ სხვა უნიკალური გაგებები გვაქვს საგნების და მოვლენების მიმართ, ვიდრე პირდაპირ შეგვეძლოს თარგმნა რაღაც. მე მაგალითად გამიჭირდა ძალიან, ეხა ვებსტერის უნივერსიტეტთან ერთად იქ ვასწავლი, ესე იგი, ერთად ჩემს მეგობართან ერთად და ვანვითარებ კურს business entrepreneurship-ს, რა. და ეს entrepreneur ისეთი სიტყვა ფრანგული წარმოშობა. ქართულად სამწუხაროდ არ აქვს. გვაქვს პირდაპირი თარგმანი, ეს არის მეწარმე, რომელიც არ არის ზუსტი თარგმანი, რა. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ განვაზოგადოთ ეს საერთოდ ქართული ენა არის თუ არა ბიზნეს ენა, ხა ჩემი მტკიცებით ბევრი რაღაცა ვერ ვთარგმნით, მაგრამ ქართული ენის სიღრმეებში გვაქვს ბევრი ისეთი ბიზნეს კონცეფცია დამალული, რომელიც შეგვიძლია ვასწავლოთ სხვას და ესეც ვიყენებ მაგალითად ბევრ მაგალითად. მოდი ქართული არ ვიცით ჩვენს კარგად. საქართველოს სინამდვილეში ბერმა პოლიტიკურმა ლიდერმა ვიტყვი, რომ ალღო აუღო, ანუ მიხვთა რომ რაღაცა ეგ პერიოდია და სიტუაცია, როდესაც ძალიან სახალხო ენაზე
უნდა ესაუბრო, ხო? ხო, მაგრამ აქაც როგორც ყოველთვის ზომიერებას კარგავთ ხოლმე. იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ისენა რომელზეც ისინი მეტყოლებენ, დამერწმუნეთ რომ ჩვენი საზოგადოების უმეტესობა ასეთი მარტივიენით არც აზროვნებს და არც საუბრობს. გასაგებ ენაზე საუბარი, რაზეც ჩვენ ხო საუბრობთ, ყველა დამეთანხმა სრულებით არ ნიშნავს პრიმიტიულად საუბარს. არ ნიშნავს ეს ამას. თუ შენ არიცი, თუ შენ არ შეგიძლია რომ ერთინანებაში თუ არ ასლაპარაკობ, ეგ იმას ნიშნავს რომ არ გიკავია სათქმელის კონკრეტული წერტილი. ესე იგი, სადღეგრძელოში ხარ რა, ანუ ცუდი გაგებით ამ სიტყვის რა და გამოდის რომ უბრალოდ წყალი არის, რასაც ლაპარაკობთ. ამიტომაც ვამბობ რომ მაგას ჯობია რომ საერთოდ არ